საქართველოს მედალ კონცერტების სიხშირე დიდად არ გამოირჩევა, მაგრამ 9 მარტს თბილისში მსოფლიოს ნომერ 1 მედალ ფესტივალი Wacken Open Air 2013-ის 2 ნახევარფინალი ჩატარდა. მონაწილეობას იღებდნენ ჯგუფები სამხრეთ კავკასიიდან. Ჩვენ მოვედით აქ, იმიტომ რომ გავახუროთ პუბლიკა, გავერთოთ და მივცეთ მაგარი კონცერტი. Მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ისიც, რომ წავიდეთ ვაქენზე. ზუსტად არ ვიცი, ფიქრობ, რომ შანსი გვაქვს. Ჩვენ მუშაობთ ალბომზე, ფიქრობთ, რომ ამ წელს გამოუშვებთ. ასევე გვაქვს სიურპრიზი ჩვენი ფანებისთვის, მაგრამ მოდით ეს საიდუმლოდ დავტოვოთ. Концерт, я считаю, что вообще я под впечатлением. Концерты ძალიან ორგანიზებულია. Მე პირადად მომეწონა გამოსვლა ჯგუფებში, იშვიათადაა ასეთი კონცერტები. Почаще вот такие концерты. Мы любим. Какой шанс у вас, что выиграть? Ну это уже решать жюри, не знаю, все группы достойны. Поэтому без разницы мы выиграем или нет. Ჩვენ მოვიგებთ თუ არა, მნიშვნელობა არ აქვს, თავარია მონაწილეობა. მომავალში გეგმავთ განვითარებას, რა თქმა უნდა. Кинда, кинь схваган, ჩვენ წავალ, მაგრამ ეს მუსიკა იარსებებს. კლუბი საკმაოდ პატარა აღმოჩნდა, მაგრამ ხალხიც არ იყო ბევრი. შეიძლება ითქვას, რომ რიგში უბილეთოდ შესვლის სურვილი აშკარად უფრო მეტი მოგხვდა თვალში. ძალიან მაგარი კონცერტი იყო და უბრალოდ ცოტა კლუბი არ ვარგა. შანსები რამდენად გამოვარდა? ჩვენ 100%. მომავალში რა სამი? გერმანიაში თუ წავედი, იქ დავრჩები. კარგი ჯგუფები გამოდიან და სასიამოვნო ესეთ მუსიკის მოსმენა. რამდენად მომიწონა? Ну, сошёлзе карги არის ნალბად, მაგრამ ადგილი ცოტა შეურჩეველია, სადაც ჩაატანეს. მე რომელიც მომეწონა, ის არ გაიყვანეს. Squeeze for მომეწონა ყველაზე მეტად, ის არ გაიყვანეს სამწუხაროდ. კონცერტზე მოვედი, იმიტომ რომ პონტია პროსტა. კი? და ფილმი. და ფილმი. You are ფინალში, რომელიც ჩატარების თარიღი ჯერჯერობით უცნობია, 4 ჯგუფი გადავიდა: Industrial City, Warden Karmir, Plus Master, Diva Har. ამ კავკასიური ოთხეულიდან გამარჯვებული Wacken Open Air-ზე დაუკრავს. ფესტივალი გერმანიაში გაიმართება. წელს ეგ ჯგუფ Rammstein-საც ელოდებიან.